აშორტიასაც მიუთითეს ჩასვლაზე თათხაშვილი და იკალიშვილი დარჩნენ მხოლოდ საჯარიმოს გარეთ. დარჩენილი ყველა ვიტელი მეტოქის საჯარიმოშია. მემსაძე კი ჩაწოდებას აპირებს. ჩაწოდა ნემსაძე, მალავიძე გამოდის კარიდან და 1-1 ხდება ანგარიში. ვის ჯორჯიამ გაათანაბრა მატჩის 86 წუთზე და გუნდის კაპიტანი გატანილი გოლის ავტორი. ნახეთ ვიტელთა ზეიმი. იმდენი ვერ გატანილი მომენტისთვის და ისა ჯაბათომის დინამო და გატანილი გოლის ავტორი გახლავთ ზურაბ სეხნიაშვილი ვიტელთა კაპიტანი. კიდევ ერთხელ გამეორებაზე ვნახოთ დვალიშვილს და ასტრო იქ როგორც ნახე გამეორებაზე. კიდევ ერთი გამეორება გვინდა ალბათ სხვა რაკურსითაც. ნემსაძის საწოდება და დვალიშვილს და ასტრო ზურაბ სეხნიაშვილმა ჩვენ გველოდებით.